გაუქმდეს პარტიების შესახებ დისკრიმინაციული კანონების მუხლები, უფრო კონკრეტულად 26-ე და 26-ე პრიმა მუხლები. ამ მოთხოვნით კახა კუკავას პარტია დღეს ბათუმის იუსტიციის სახლთან მივიდა. თავისუფალი საქართველო ამით სახელმწიფო აუდიტის მიერ დაკისრებულ ჯარიმას აპროტესტებს და იმ მუხლების გაუქმებას ითხოვს, რომლებიც მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებებსა და შემოწერულობებს ეხება. იუსტიციის სახლთან შეკრებილებმა დღეს აქციაში ჩართვისკენ ოპოზიციურ პარტიებსაც მოუწოდეს. პარტია თავისუფალ საქართველოს აპროტესტებს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის იმ რედაქციას, რომელიც მოქმედებს დღეს საქართველოში, კერძოდ 26-ე და 26-ე პრიმა მუხს, ვინაიდან ამ მუხლებით ეკრძალებათ იურიდიულ პირებს გარკვეული სახის ფინანსური დახმარება ან შემოწირულობის გაკეთებას პარტიული საქმიანობისთვის, რაც ფაქტობრივად საშუალებას არაძლევს ჩვენს მოცემულ შემთხვევაში ჩვენს პარტიას აწარმოოს თანაბარ პირობებში საარჩევნო კამპანია. ჩვენი მიზანია დღეს რომ კონტროლის პალატაზე კიდევ ერთხელ მართოთ. სულ სხვა კონტროლის პალატა ვალდებულია შეისწავლოს ის დარგოები, რაც დღეს ხდება, თუნდაც ეს არის სახელმწიფო დარგოები სხვადასხვა სახის.